დაპირებული და შეუსრულებელი ვალდებულება. სოფელ კორომხეთში მცხოვრები პარტენანძეების ოჯახი საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემას კერძო ნაკვეთში წარმოებული სამუშაოების შემდეგ ტერიტორიის პირვანდელ მდგომარეობაში მოყვანას თხოვს. პარტენანძეები აცხადებენ, რომ მაღალი ძაბვის გადამცემი ანძის მონტაჟისთვის კომპანიამ მათი საკარმი დამონაკვეთი გამოიყენა, შემდეგ კი გადათხრილი დატოვა. დაზარალებულმა ოჯახმა განცხადება დღეს უფლებადამცველ თამაზ ბაკურიძესთან ერთად გააკეთა. მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ისინი აქციებს აანონსებენ. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემაში აცხადებენ, რომ ზიანი ყველა დაზარალებულს აუნაზღაურდება, თუმცა რავადაში კომპანიის მმართველთა საბჭოს წევრი ვერ აკონკრეტებს. აქ ასევე განმარტავენ, რომ სადაც ტერიტორიის პირვანდელ მდგომარეობაში მოყვანა ვერ მოხდება, ფულადი კომპენსაცია გაიცემა, რომლის ოდენობასაც კომისია დაადგეს. ჯერ დაიწყეს მაგის გზის გაკეთება, მერე იქ მცოცავი მიწა იყო და ის საანძე ადგილი მთლიანად მდინარეში ჩაიტანა, მოსკვა დაიკავლება. რადგან უვარგისი გახდა, მიატოვეს ის ადგილი, სადაც ჩემი საკამედამო გადათხარეს მთლიანად, მიატოვეს ის ადგილი და სხვა გზიდან მიიყვანეს სხვა ადგილი. და რადგან აღარ ჭირდებათ ახლა ის ჩემი დაზიანებული უკვე ის საკამედამო, აღარ პატრონობ. არც სამართლოში მივიდივარ, თუ ყველაფერი მოგვარდა, სადმე არ მივიდივარ, მხოლოდ ერთი პირობით, რაც რომ მან პირობა დადგა და ჩვენ მწვანეში ვხიაუნთეთ სახელმწიფო პროგრამას, ის შეგვისრულო. იქ ადგილზე არის მიწაც არის ადგილზე, მანქნები მათ ყავენ, ტრაქტორი ყავენ, ექსკავატორი ყავენ და 3-4 მანქანა მიწა უნდა ბახჩაში რომ შეიტანონ და მათი მოთხრილი ისევ გაასორონ ის მიწა, გამოსვლიხან, რაცო დააზიანეს ღობები, დაღობონ ისე როგორც იყო, უგარო წამოვლენ გზარო, შეიყვანენ, გათხარენ და ჩვენი გზარო დააზიანეს. ის გზაც რო დახპირდნენ რომ გავასწორო, ის გზაც გაასწორონ. ამ კომპანიის ხელმძღვანელი თვეში ღებულობს 27000 ლარ ხელფას ოფიციალურად ჩვენგან, ჩვენ ვაფინანსებ და ის არღვევს აი ამ დენი ადამიანების უფლებებს. დღეს აი ამ ოჯახის მიმართ დამოკიდებულება არის ზუსტად მაგალითი, როგორ ექცევა ეს კომპანია სხვა მრავალ ოჯახს. ამიტომ ჩვენ მივიღეთ ასეთი გადაწყვეტილება და მე ვაფრთხილებ ახლა. ერთი წლის განმავლობაში თუ კომპანია არ წავა კომუნიკაციაზე ამ ხალხთან და არ მოგვარდება ის პრობლემები, რაც დგას დღის წესრიგში, ჩვენ გადავწყვიტავთ, რომ გავაერთიანოთ ყველა ეს სოფელი, ყველა ეს ოჯახი და საპროტესტო აქციით მაინც გამოვაფხიზლოთ ეს კომპანია. ყველა ზიანი, რომელიც მოსახლეობას იქნება თუ სოფლის ინფრასტრუქტურას იქნება, მიაზგება სამუშაოების წარმოების დროს ანაზღაურებული იქნება. ეხლა ზუსტ დროს ნამდვილად ვერ გეტყვით, როდის იქნება ეს. შეუძლებთ პირდაპირ მიწერენ ჩვენს კომპანიას, რომ აი ეს არის სამუშაოების დროს დაზიანდა ეს და უზრუნველყავით ანაზღაურება. ამის შემდეგ ჩვენ ისედაც გავატარებთ ასეთ შესაბამის ღონისძიებას, მაგრამ ნუ უმჯობესია რომ წერილი მოიწეროთ.